გამოსახული მიძინების ექო. გრილი სიო ნემსებივით დაგაცოცავს ტარზე. ფოთოლთა ბრბოს სიმფონიურ ორკესტრს დირიჟორობს. დაგვიანი სერენადის დამათრობელ ხმაზე. გულის კედლის სარდაფებში ჩემი სული ობლობს. ოქროსფერი წვიმა მოდის ხმთა პალიტრაზე. თრობის ჟინით გაჟღენთილ ოდენსაც აგრიებს. ქარო, მოდი, დამეხმარე ზემოთ ამიტაცე. გადავუფრენ მზის ჩამობრილ ფოთოლთა აკრილებს. შემოდგომას წინ მიუძღვის ფოთლის ქარავანი. მზის სხივების დიადემა თავზე ადგას ზეცას. და ამ ცაზე მოსეირნე ღრუბელთა მავანი ახერხებენ, რომ მზის ფონზე რუხი ფერი ეცვათ. კიდევ გვინდა ლექსები. თქვენ კითხვებზე იფიქრეთ. Ну, я хвала ходила, вот, с холмом, с фото, фенастал და ჩანახართ. კი, და რომელმაც ინსპირაცია მომცა ამ კონკრეტული ლექსს. ან თქვა ჯერ ლექს რო დავწერე და მე რომელიმე ფოტო უსაბამო ხოლმე მიყვარს ორი ამ ხატებს კი. კი. ძალიან საინტერესო. ხატვა თავიანვე მიყვარდა და მე დავიწყე სიარული და იმის მერე წლები დავდიოდი. ბოლო წლებში უკვე მზადდებოდი კონკრეტულად აი არქიტექტურისთვის გრაფიკაში მუშაობდი ძირითადად, რომ ამ პროფესიაშიც გამომდგომოდა. ღამურების ქარავანს მიაცილებს ქარი და იწყება ზღაპარი ღამის უეცარი. თვარე მედიატორად დაუდგება წყვილებს, ტბაზე მიმოუფანტავს სინათლის ყვავილებს. თვალს უსწორებს ჯიქურად, მთვარე გამვლელს თითოს, რომ სიღრმეში დაკარგულ აზრზე მიეთითოს. სიჩუმეში გაფანტულ მოგონების ხმაურს ყველას ქვეცნობიერში აზრთა აუზავს. ღამე იდუმალების სუდარას ჩააცმევს, ნისლის, ბინდის, საკმევლელს ნაზებს მიმოაკლებს. ცაზე ასტროლოგიურ მიმოფანტულ მითებს იმდენს ვუმზერთ ვაშიშვლებთ, თვარე ძლივზღაგვითმეს. თვარეს აკნე აწუხებს, ვერ აწონებს მზეს თავს, მაგრამ ტრფობას პლატონურს უფარავად ბედავს. და როცა მზე მორჩება სხივთა ვარცხნას ჩრდილში, თვარე ჩაესვენება სიყვარულის სხივში. რა მაგარია! თვარემ რო გაიგოს, განრიცხვდება. თვარეს აკნე. ფიქრთა თარეში. გზას მივიკლებდი ხმაურთა თქეში. სილუეტს ვხედავ აბრეულ ხრეში. ფიქრთა ექსპრესის მატარებელში გზა ამერია კოსმოსის მტვერში. წარმოსახვითი ფიქრის თარეში. მე მზეს ვხედავდი გიშრის ღამეში. იამ გაასწრო ნაც სიმაღლეში, ათასწლეული მიქრის წამებში. აზრთა ამბოხის მწარე ტლანჭებში. ყველა მოხდება პრობლემურ წლებში. მე კი ამ ფიქრთა ძაბს ვუყრი ნემსში, რომ ეს სათქმელი ვაქსოვო ლექსში. მაგარი. მე საჭედ დგავარ ოცნების გემში. იმეც არ ვუშვებ ბოჭავ ჩემს ხელში. და ბოლოს ისევ აგრეულ ხრეში გზას მივიკვლევდი ხმაურთა თქეში. ბრავო.